მეგობრებო, დღეს შევეხებთ ვიდეოს და სხვა FIFA და გიოც აქ გიო. მეგობრებო, ბარსელონა უმარეს არ შემჩნდა და მესი მყავს. ანუ მესი მაჩუქა და ანუ ბარსელონა არ ვიცი როგორ აირჩა. თვითონ აირჩია, ანუ ბარსელონა დაიხადა და მე ანუ უცბად ვერ მივხვდი რა რა ხდებოდა და ყველაფერი მივხვდი და რაც მოხდა. არ ვიცი ბარსელონა როგორ აირჩია, თუმცა გიო აქა. ხო. მესი. კარგად მივდივართ. ეს ბარსელონა რო არ შემჩნდათ რეალი მინდოდა, მაგრამ არა, შევსვახე. ესე იგი. აუ, სადავაცლე. კაი, ეს არ გვინდა. და გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. აი მესითი შემძლო გოლი. გიო მალე დადებს ვიდეოს. მესი. აი მე ოქე მესვით. მე თქვი ეს ხმა შემჩნდოთ მეგობრებო. მესი დარტყმა. გოლი დარტყმა. ძალიან კაი. უკვე ეს FIFA-ც გამორა ხოლმე ხშირად. ძალიან. მომიკარე გაფრაზდა როგორ მომიტამაშა. კაი, მოდი არ შემცნო რაღაც რაც იყო. აუ, ეს ჩემი წარე ხო არა. ტყმა გოლი. მესეთი უკვე მეორე გოლი. ყუროთ ამ გოლს. ძალიან პროფესიոնალს და ნელა შევაკარე უკვე ორი გოლი მეგობრებო. შეიძლება 10 წუთიანიც გამოვიდეს. უკვე 1-0. მეტა რეალი ყოფილიყავი რა. რონალდო რომ მოეცა ეს ეჯობინებოდა. ხო ეს ბლოკა იქნებოდა, მაგრამ მესი საჩუქრად იმენა თითქოს კაცში შევედიო. ისე ქნა. ისე ქენი. აი უყურეთ მეგობრებო. მე ვედი და იმენა შევაგორება. ძალიან არ უყავს და მომწონს. ნელა მესეთი უკვე სამი გოლი დარტყა მესეთი. მეტი არ ვიცი. გამიდი. უნდა გავიტანო ეს. უჭველი გოლი. გოლი. რა კაი გოლით. ხო. ეს მყავს და ნახეთ რა კაი გოლი. მარჯვენად გაიტანა. მარჯვენად გაიტანა. მე თქვი ისა მარჯვენად არა მარცხენად გაიტანა. ისე დაიტანა. აი უკვე მესითი გავიტანე 4 გოლი და მარტო მესითი მეტი არ ვიცი. ეს FIFA გამოვა ხოლმე უფრო ხშირად ვიდრე მეორე. ანუ მეორე FIFA. ხო, ანუ მეგობრებო, მეორე FIFA-ში, ანუ სხვა აკაუნთი მაქვს და 98-ზე ვარ. ანუ ეს აკაუნთი აღარ მექნება. ეგ აკაუნთი არადროს აღარ მექნება. ოპასი. სი. ხმა, რა კარგად აიყო. ასა, ხმა. რა კარგად აიყო, უბრალოდ. კარგი. უკვე რამდენი მურცი გავცვალეს? უნდა წავართო, მიდი. ვერ დავარტყი აქეთ. კაი, მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ცოტანი მეგობრებო, ცოტა ვიაქტივოთ და აქ ჩერდება. აქტივი ჭირდება. კაი. მესი არა, მესი არა. აუ, ხა. ესაც პირველ ტაიმი მორჩა? ხო, პირველ ტაიმი მორჩა. კარგი. კარებები შეიცვალა. აქეთ ანუ კარზე იქ არ იყო, სულ ერთ კარში ვიყავი. და ახლა კარები რო იცვლება, უცნაურია. ხმაი. თქვი არ რა გიხარიათ მოწოდეთ. უნდა გავიტანო. ნუ დარტყმა გოლი დაიტანე. გიო აქა, გიო. მეგობრო გიო ცოტა ხანი არ იყოს ხო? მაგარ იყო. აი ძალიან კაი გოლი იყო აი და ან კუთხური აი მესიტი 4 გოლი გავიტანე. პირველად გავიტანე რასაც ამას მოეწერე მესის გარდა სხვა. აუ უკვე აი იცი რამდენი რამდენი შანსი მქონდა მესიტი გოლთან ანუ დარტყმას არ დამჭერია პასს დავაჭრე. ანიქითა განაკითა. აი უყურეთ ამიღო და მერე პასი გავდირკე ის ჩემი კაი. მესიტი უკვე 6 გოლი. კარგად ვამაჟობთ ხო გიო? ხო. კი. შეიძლება ეს 6-7 10 წუთამდე გაგრძელდეს. დიდი ხანია 10 წუთი. ვაფშე იმათ მარჩემი კი ვაფშე კარში არ დავტყიათ ხო? ხო. გიო აქ არ იყო მაგრამ. ხანი არ იყო რა. ცოტას დავიხებდი. მე რო გიო ვიდეოებს ვიცი აღადებს YouTube-ზე რატომღაც და ჩემო გამომწერებო გთხოვთ გიო გამოიწერეთ ვინც ამას უყურებს. ინგლისურად ქვია გიო, ინგლისურად ისა მოცა ხო მე მგონი ინგლისურად ქვია გიორგი და ანადრი ხო? ხო? აუძელი ან ქართულად. ინგლისურად ჩაწერეთ გიორგი და ანდრი. გიორგი პირველი ოღონდ გიორგია. უკვე მესიტი 6 გოლი. ეგ რა კაი გოლი შევიდე. აი მეგობრებო, გიომ სახელი უნდა შეიცვალოს. გიო თქვი რას ერქმე? მე ხო ისედაც ჩქვია თუ ქართულად გერქვა. ქართულად ქვია მეგობრებო და შეიძლება 9 დღეში მოხვდეს ყველაფერი, მაგრამ გთხოვთ გიო გამოიწერე. გიო გამოიწერეთ. გოლ! მესი 7 გოლი 6. ძალიან კარგად თამაშობ მესიტი. რამდენი გოლი ხო იტანა? 10-მდე შეიძლება ავიდე ხლა? არ ვიცი, და მესი კარგად მოვატო. არა, ცოტა მაკლდა რა და გავიტანე. ნუ ძლიერად უნდა დავაწყო. უკვე გიორგი და ანდრია პირველი ასოები გიორგი და ანდრია და ანუ და ჩაწერეთ ინგლისურად პატარა ასო. ანუ პირველი ასოს გიორგის რო ჩაწერთ. პირველი ასო გ, დიდი ასო და ანდრიას რო ჩაწერთ, პირველი ასო ა, დიდი ასო. ბრებო რა გოლი გავიკეტანე. ძალიან ეს ხმა შემჩნიოთ. ნუ მეგობრებო. 5 დღეში იქნება. არა, ანუ გიორგი და ქართულად ჩაწერა. და დამთავრდა. მეგობრებო, გამოიწვევთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. კარგით, ჩვენი ვიდეო ამით მთავრდება, მე სიცით ვაგოლი გავიტან და ნახვამდის.